ერთგვარი პრობლემაა პირველი. სამუშაო პირობები არ გვაქვს. არ არის ჯანდაცვილი არაფერი მაღაროელებისთვის. თუმცა მუხტი გქონდა ჩამოყალიბებული ერთ ისე. არ ვისრულებენ ძველი ძველი ჯორჯიან მარგანიის ხელმძღვანელობა და ვარ გაფუძლები ამის. ლინგალი ვარ მაღაროზე. 350 ლარი მე გამფოსი 352 ლარი. სოფლიდან დავდივართ 12 საათი ვარ გარეთ. გამოვიდა ოჯახი და მისვლავ. ამ 12 საათში მაძლევა 20 ლარს, ამ 20 ლარი გადიფიტება მე. რჩება 15 ლარი დღიური ხელფასი. არ აღგვება არაფერი ამ 12 საათში ვარ დასა. არ გვაქვს ეს არაფერი საერთოდ. და როვიდა ხალხს და მოვიდა. როცა მოითხოვეთ პასუხი რა იყო ხელმძღვანელობის პასუხი და თქვა თუ ვინმე თუ დაშავდა მუშაობისას ვინ მკურნალობს მაგას რამდენი ამიმ დაშლებულა მაგრამ მაგ ტრესტმა თავის თავზე გადავიდა მუშაობის სოფელში და იქ მოვიდა და აბუშეს ჩუმა ყველაფერი ან დაძღვა საერთოდ არა გაქვთ არანაირი ახლა გააკეთეს მაგრამ შეიძლება ვიშა როფეთან ერთი თვია ერთი თვის წინ დაგვაჟვიეს მაგრამ ჯერ საბუთი არაფერი არ მოგარცეს და თქვენი ოჯახი თქვენს მოყოფაზე თქვა რამდენი წევრიანი ოჯახი შეიძლება გიწევთ და როგორ ყოფით ეს ოჯახი და ჩემ ზია მეტი არავინ არის დღევანდელ ცხოვრებაში 350 ლარი რა უნდა გაგებს ადამიანს შეიძლება ხავს ოჯახს შეიძლება და პროფკავშირთან რა პრეტენზიები გაქვს პროფკავში შეშამოყი არსებობს საერთო უნახი ვარ მუშა ამოსულა პროფკავში არ არსებობს საერთოდ. ეგარი ამათი ხალხი პროფკავში. ამე პროფკავში ზემელება არ არსებობს. პროფკავში ისდია ჯანს და ეგა პროფკავში მეტი არ არის. არ შეხვდნენ ეხლა გაფიცულები რო ხართ ან ვინმე არ გამოუშვეს პროფკავში. ეხლა რა უნდა მითხრას მე? ახლა მიჩქვაზე გევიდით უკვე. აქამდე სადე ვიდეო ჯერ მაინც მოშურდა მაღაროზე და მაგრამ ვიტყვი დაჭირებაში მუშაობს წყალია ჩვენთვის არ არის წყალი არ არის უბრალოდ მუშის დაფასება ელემენტარული არ არის ნატურა რომ გაანათონ და ხელფასი ხო ზემეთია ლაპარაკი ხელფასს რამდენს იღებთ 300 ლარი 17 ლარი მაქვს ატარებო 5 წელია ვმუშაობ არ მოუმატებს უმძიმეს სამუშაოზე თხოვე უფროს უბრალოდ 19 ლარიანზე გადავეყვანე და მოემატებია ჩემთვის 19 ლარი ჩემთვის არანაირი პირობები არ არის და ჩვენის არა მუშისთვის და პირობების გაუმჯობესებაზე რა გეუბნებიან იგივე ნატურაზე იგივე წყალზე აი როცა გაკეთდება დაიბანეთ მაშინ გეუბნებიან ასე როცა გაკეთდება მოვლიან გასაკეთებლად და როცა გაკეთდება დაიბანეთ მაშინ და აქამდე თუ გამოგიხატოთ ასე ერთბაშად პროტესტი და თუ არა მიზეზი რა იყო ამდე ხანს თუ ვერ გამოგიხატავს პროტესტი იყო მიზეზი რომ მაშინებდნენ გაწყობს ასეთი მუშაობა ასეთ პირობებში იმუშავე, არ გაწყობს და ძადიც საში. ხოვნელი ბევრია რო დასაწყოს. ასეთი პასუხი ხო? ასეთი მუშა. რაღაც ჩაგუარ და მომენტი რო აი ჩვენ ვიღაცა დაგვიდგა გვერდში. გამარჯვა ხელისუფლებამ და სამართლიანობამ ამის გულისთვის გამოვედით ამ ყველა გარდა. 8 საათის განმავლობაში დავარ ფერზე. აი 5 წუთიც არ შეიძლება დანადგართ ამ მუშაობის, ეს 5 წუთი არ შეიძლება დავწეროთ. უმძიმეს პირობებში. ჩვენთვის არ არის ნორმალური ბაიკა, ჩვენთვის არ არის აი ჩასაცმელი სპეცი. არა ვალენკი. უბრალოდ ისე მაინც მოვიდნენ და ნახონ როგორ უმუშაობ, სად უმუშაობ და რანაირად ფეილა. ეს აღნიშნე რომ ახალწელიწად და აღდგომას რომ გამუშავებენ ყოველთვის და ორმაგი ჩვენთვის არ არის და არაფერი ორმაგზე კერა. ესე იგი როგორ პირობებში ვარ? ისე მომწანდით ბატონო და ნახეთ ქარხანაში როგორი პირობებია, მაღაროში როგორი პირობებია. მონურ მუშაობაში ვართ, რასაც ქვიან, მონურ მუშაობაში. დასაბანი ჩვენთვის არ არის, საჭმელი ჩვენთვის არ არის. არაფერი ხელფასზე ლაპარაკი. აქამდე ეს ჩვენ არავითარ იმას არ ეკეთებოდა. არაფერი ის რომ ჩვენ ამ თავრობას უჩივი ვარ დღეს ამ მომავალთან. ამ მომავალთან რომ მინდა რომ
გვეჩი დაგვიდგეს დღეს და უბრალოდ ვაპარ იმის რომ ჩვენ მუშათა კლასმა ხმა ამოვიღოთ ამის გულისთვის ვარ დღეს თუ არა აქამდე პატარა უფროსიდან დაწყებული დიდ უფროსამდე ყველა ასე გვიგაკუნებდა გვიბრახუნებდა ხედავს რომ წადით აქედან თუ არ მოგწოს ზუსტად მას ყველა ასეთ მდგომარეობაში ვიყავით თითოული მუშა გასაცოდავებულები ვარ რასაც ხვია მიზახიან იმას უსაფრთხოების ომებად აქ ის აღნიშნული მარტო რომ კაცები დაიფარეთ თავზე ისე ჩავარდები ძირს ბუნკერში შენი კაცკიანა კაცკა გვიშოლის ჩვენ ძიმას რომ ვერ გიპოვნის ვერავინ ი ასეთ უკიდურეს მდგომარეობაში ვარ და მიტო გამწადეთ და მიტო მოведით აქამდე ძალიან გთხოვთ მოგვაქციონ ხურადღება თუ არა ეს საქმე როგორ დამთავრდება რანაირად დამთავრდება ჩვენც არ ვიცით რა გაფიცულები ხართ თუ შემოგთავაზეს რაიმე პირობები 10% 10% რა არის ჩვენი ხელფასის 10% სასაცილოდ რო ვიგდებენ 10% თავისი ხელფასის 10% მოგვიმატეს დავაცახოთ თვითონ მოგვიმატეს 10% პრემიის სახით პრემია ხო პრემიის სახით მაგრამ პრემია ვერ ვასრულებთ გეგმას 85% გასრულებიებენ არ გასრულებიებენ გეგმა გაგვიზარდეს იმხელა 300 ტონა გვაქვს დღეში გასარეცხი მარგალიტს არავინ გვაძინეს რომ 300 ტონა გავრეცხოთ ჩვენ მაინც ვერღებულობთ აი იმ მომატებულ პრემიის სახით იმ 10%-ზე ვერღებულობთ ჩვენ იქ სამუშაო პირობები როგორია სამუშაო პირობები ახლა რაც ესე იგი დერგვა ეს თავობა და საერთო კავშირი დეჭადა ძველებს ვარემონტებთ და მუშაობთ გაჭირვებთ ასე ახალი ტექნიკა არ არის ხო ახალი ტექნიკა ვარემონტებთ და უკვე ესე იგი დევდა ნულზე